გადაცემა პროფილს მექსიკურ სერიალს შევადარებ. ყველა უყურებს, მაგრამ არავინ აღიარებს. დღეს მე პროფილის მაყურებელი ვარ და ის კითხვები, რომელიც 6 წლის მანძილზე დამიგროვდა, მაია ასათიანს დაუსვა. მაია ასათიანი, 36 წლის, ჟურნალისტი, ტელეწამყვანი. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჟურნალისტიკის ფაკულტეტი. 16 წლიდან ტელევიზიაში მუშაობს. მის კარიერაში იყო რუსთავი ორის კურიერიც, ტევემზე, იმედის დროება და რა თქმა უნდა, მაიას სავიზიტო ბარათი, საავტორო პროექტი პროფილი. არაერთხელ დასახელებულა როგორც ერთ-ერთი ყველაზე ელეგანტური ქალი. უპირატესობას ანიჭებს კლასიკურ სტილს. განქორწინებაშია. ჰყავს 15 წლის ქალიშვილი ნუცა. მაიკო, დღეს შენი მაყურებელი ვარ. ძალიან ხერხულად გრძნობ თავს სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ამ ადგილას მინდება რომ მე დაკისვა შეკითხვები და არ ვიცი ამ გრძნობას როგორ გაუმკლავდები. ძალიან კარგად, იმიტომ რომ პირველად არ ხარ ჩემი რესპონდენტი. აქ პირველად. და აი ახლა მივხვდი, ოდესაც უყურებდი გადაცემის ჩაწერას, როგორ შეგიძლია აატირო სრულიად საქართველო, იმიტომ რომ ისეთი ისტორია იყო ქართულ-აფხაზურ ოჯახზე 20 წლის დაშორება. ძალიან საინტერესო ამბავი. ძალიან საინტერესო და ჩემ და უნებურად გძნობდი რომ რაღაცა თვალებში ცრემლი ჩამიდგა, მე მგონი. არა, ეს შეგნებულად საგანგებოდ არ ხდება. რაც შეეხება შეკითხვას სატპოულობ, ეს ჩვენი საქმეა, ხო? მთელი ცხოვრება ამ საქმეს ვემსახურები, აქედან გამომდინარე მე მევალება და ძალიან მომწონს და სიამოვნებს და რა ვიცი, ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ის არის არსიც. რომ მოძებნოთ საინტერესო ისტორიები ჟურნალისტიკის. თუმარი მინდა მივესალმოთ თქვენს მაყურებელს, Music Box-ის მაყურებელი გახლავართ, როცა დიდი სამსახურში წასასვლელად ვემზადები, ძალიან ხშირად მაქვს თქვენი არხი ჩართული და ეს ის გადაცემა, რომლის ხშირი მაყურებელი ვარ და მიიღეთ ჩემი კომპლიმენტი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად თქვენი რესპონდენტები არიან იმაზე მეტად გახსნილები, ვიდრე შეიძლება რომ წარმოედგინო და ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს მე გავხდი ღირსი ვიყო თქვენი სტუმარი. პროფილი მრავალფეროვანია. ზოგჯერ ცრემლნარევი და სევდიანი. სად გაქრა თქვენი შვილი? ზოგჯერ ფხიარული, დარიდური, დარიდური, დარიდარალე. დარიდური, დარიდური, დარიდარალე. დარიდური, დარიდური, დარიდარალე. ზოგჯერ პირდაპირ გულში ხვდება. თქვენი შვილი არის მართლა ცოცხალი. ზოგჯერ კი უყურებ და ფიქრობ, ამას ახლა რატო უყურებ? ზამთრ ხალხი უყურებ. ხო მე ხუმრობით ახლა. როდესაც გადის პროფილი ეთერში, ყველა ელოდება რაღაც აი ამ გულის ამაჩუყებელ ისტორიებს. ამავდროულად და ეს არის თქვენი ფორმატი. ამავდროულად ხშირად რატომღაც თავს იმართლებ, რომ ну рато არ არის ეს სულაც არ არის ესეთი გადაცემა სადაც აუცილებლად უნდა იტირო და რაღაცა ესეთი სევდიანი ისტორია ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სახალისო გამოშვებები სადაც ბევრი სიმღერა და ასე შემდეგ ხო თუმცა მაყურებელს ეს მოსწონს ალბათ იმიტომ რომ რეიტინგი გაქვთ მართლაც ძალიან მაღალი ხო ჯერთი იმით დავიწყოთ რომ რუსთავი ორი არასოდეს არ გააჩერებს ეთერში გადაცემას რომელსაც რეიტინგი არ აქვს ხო ოდის ესეც ბაღიაროთ. ვერ ვიტყოდი ამას პროფილზე, იმიტომ რომ შეკითხვა აქვს თუ არა რეიტინგი, უკვე ძალიან ძველი, ამას შენიშვნის გამო კი არ ვამბობ. პროფილს აქვს ძალიან მაღალი რეიტინგი და ძალიან დიდი ყურებადობა. დაგეთანხმებით იმაზე, პროფილში არის ხოლმე ხანდახან სენტიმენტალური ნოტები. შეიძლება იმიტომაც რომ აქ მოსული ადამიანები ჩვენ ვცდილობთ რომ იყვნენ გულახდილები და როცა ადამიანი გულახდილია ის არის ბუნებრივი და როცა ბუნებრივია ის გულწრფელად საუბრობს სიხარულზეც, სიყვარულზეც, ტკენაზეც. ვერ ვიტყოდი რომ პროფილი ყოველთვის სევდიან თემებს აშუქებს ჩვენთან ხან ღერიან, ხან ცეკვავენ, ხან ხუმრობენ. ჩვენ ვასრულებთ მაყურებლის დაკვეთას. მე მეამაყება რომ პროფილი არის და იყო ერთ-ერთი პირველი ქართული ტელეგადაცემა, რომელსაც დაამკვიდრა ტელეკომუნიკაციები. 6 წელია პროფილი რუსთავი ორზე გადის. ეს გადაცემა მავანში ქილიკის საგნად არაერთხელ ქცეულა, თუმცა მუდმივად მაღალ რეიტინგს ინარჩუნებს. რაც გინდა თქვით, მაგრამ თელმა საქართველომ იცის, რომ ხუჩაბათი პროფილის დღეა. ერთ რამეზე შევთანხმდეთ. ის რომ პროფილი არის ყურებადი ვაღიარებ 100%-ით. თუმცა შესავალში და იმედი მაქვს რომ შენ კარგი იუმორის გზნობა გაქვს და არ მიწყეს შესავალში ვთქვი ესეთი ფრაზა.
პროფილს შევადარებ ლათინო ამერიკულ სერიალს. ყველა უყურებს, მაგრამ არავინ აღიარებს. არა, მე სერიალებს არ ვუყურებ. ამ დროს რო კითხო, იცის რა ხდება იქ? ეხლა უკაცრავად, თურქულ სერიალებზე ვიტყოდი ესე. ანუ ყველა უყურებს ამ თურქულ სერიალებს, ყველა მიცის რა ხდება. მაგრამ თითქოს და მოვეტონია, რომ აღიარო, რომ უყურებს სერიალს. იგივეა თითქოს და პროფილი. ყველა უყურებს, ყველა მიცის, იმიტომ რომ როგორც კი გადაცემა, არა, სანამ დამთავრდება, უკვე სოციალურ ქსელებში ვიდის განხილვა, ამას უყურე რაღაც. მაგრამ რო გააჩერო და კითხო პროფილს, მე პროფილი, უი მე მოიცა რა ამ სევდიან ისტორიებს და რატოა ესეთი ვიდეო? აი, სნობები ვართ ქართველები. თქვენი ეს კითხვას თავად უპასუხეთ. ამაზე უკეთესად მე ვერ გიპასუხებდით. როცა 6 წელი შენზე საუბრობენ, ესე იგი აკეთებ ისეთ რაღაცას, რაზეც საუბარი აღარ არის მოსაწყენი და ეს ვისაც რა უნდა ის თქვას 21 წელია, რაც ტელევიზიაში მუშაობ. შენზე ძალიან ბევრი რამე თქმულა, ბევრსაც დაუცინია, ბევრს მოუბაძავს, ბევრი ცდილა რომ გაევლო ის გზა, რომელიც მე გავიარე. მე ძალიან დიჩრომად მიჯდება ის, რომ დღეს თუნდაც თქვენი ინტერესის სფეროში მოხვდი და რა უნდა გითხრათ, აბა? წარმოგიდგენიათ, ახლა 21 წელია ეკრანზე ვარ და 21 წლის მანძილზე ვარ აქტუალური. მადლობა უნდა უთხრა მათ, რომ მიყურებენ და გაღიზიანდებიან, გაიცინებენ. რა მნიშვნელობა აქვს ამას? პროფილი და მაია ასათიანი დღეს საქართველოში ბრენდია. ბრენდია? მე მგონი კი. პროფილი და მისი პაროდიები. ეს ცალკე თემა. ალბათ ამ გადაცემაზე ყველაზე მეტი პაროდია და შარჟი გაკეთებულა, რაც მხოლოდ მის მაღალ რეიტინგზე მოწყვლებს. მოდით გავიხსენოთ ყველაზე ახალისი. სხვას ყავდა შეფარი. შემდეგ ისინი დაქორწინდნენ. ჰქონდათ საკუთარი ოჯახი. რამდენიმე წელი ერთად ცხოვრობდნენ. მაგრამ მათი სიყვარული დასრულდა. წინს თუ არა მაია ასათიანს მისი გაშარჟვა. როგორც განათლებ ინტელიგენტ და კარგი იუმორის მქონე ადამიანს, არა, მაგრამ როგორც მგზნობიარე და გულჩვილ ქალს, ალბათ კი. მაინტერესებს. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტი ეს კითხვა შეთვის დაუსვა, მაგრამ როდესაც იგივე Facebook-ი და სოციალური ქსელები აჭრელებული აი ამ შარჟებით, ხო, სადაც მაია და მისი რესპონდენტები და ძალიან მარტო სასაცილო რაღაცებია ზოგჯერ. ну რაღაცა დიალოგები რესპონდენტებს ძანხალისო კითხულობ ხალისოთ შეუძლებელია ასეთ ყავდეს ასეთი დიდი აუდიტორია და იყო ჩრდილში თუ ასეთი დიდი აუდიტორია ყავსა ჩრდილში ხარ ესე იგი შენ საქმეს ცუდად აკეთებ როცა შენზე ხუმრობენ ესე იგი აქტუალური ხარ და როცა ზუსტად ახდენენ შენი ფრაზების ციტირებას და იგონებენ სხვანაირ ფრაზებს ოღონდ შენ სტილში ეს არის პასუხი კითხვაზე, არის თუ არა პროფილი ბრენდი ხანდახან. მე თვითონ ვერ ვაკვირდები ხოლმე, ისეთი რაღაცა არის ხოლმე ჩაჭერილი ამ ფრაზებში, მაგალითად იყო ხოლმე შარჟები, როგორ ვჯდები სავარძლის სახელურზე, ხო, სავარძლის სახელური ძალიან ვიწრო და აღარ გამომდის ხოლმე. ყავდა არაჩვეულებრივი ნიჭი. მაგრამ თმა ეს ხდებოდით. შემდეგ დაგორწოთ. ქონდა თქვენი ოჯახი. ხანდახან ისეთ ნიუანსებს იჭერენ, რომ აი ძალიან მომწონს ხოლმე. ამაზე კარგი რა არის, როცა ასეთი კოპირება გაკეთებული და როცა ამბავი არის სასაცილო, ამაზე უნდა გაიცინო. და როცა შენზე ხუმრობენ, ეს ნიშნავს და თან ამდენი წელი როცა ხუმრობენ, გასაგებია. იცი რა, გამოდის რომ შენი კრიტიკოსები არიან შენი ერთგული მაყურებლები. წარმოიდგინე, როგორი გულდასმით გიყურებენ, რომ შემდეგ დააკოპიროთ კადრები. და ორი თვის ამბავი, წლებია უკვე. წლებია, კი. ნეტავი ჩემი ერთხელაცები შარჟი მაინც რო გააკეთებდნენ, შენზე რო შარჟებს აკეთებდნენ. ბედნიერი იქნებ. შენი ფრაზები რო ესე გავრცელდეს და ტირაჟირება რო გავაკეთე. ხო, ხო, ცოტა ვაჭარბებ თვათ ესეც არ არის, მაგრამ მადლობა მოკლედ ყველას. ნამდვილად. ცნობილები. ლიზასთან ერთად. მაია ასათიანის სტილი ალბათ ისეთი, როგორიც დღეს არის. ტანზე მომდგარი კლასიკური ჭრილის კაბა. წლებია ავთანდილ ცქვიტინიძის მუზაა. თუმცა იყო პროფილის ისტორიაში პერიოდი, როცა წამყვანი უჩვეულო ფორმაში მოგვევლინა. მე რო ჯინსები ჩავიცი რა გენტოთ. არა, იმიტომ რომ ახლა მანამდე მე ჩავიცი ჯინსები. ჯინსები ყველასაცია. მაია, შენი ნებისმიერი ნაბიჯი ეგრევე ხდება განხილვის საგანი. თუნდაც ერთი წლის წინ შენ გადაწყვიტე ან პროდიუსერებმა გიჩიეს, არ ვიცი, შეგეცვალა ყველა იმიჯი, ხო? უცებ დავინახეთ, ყოველთვის ელეგანტური, ესეთი და ერთ-ერთი ყველაზე კარგად და გემოვნებით ჩაცმული ქალბატონი მაია ასათიანი. ახლა რატო გაიკვირვე? არაერთხელ დასახელებულ ხარ. ჩაცმულობასაც აკრიტიკებენ. მაიც გასახელებენ როგორც გემოვნებით. მართლა უი
გემადლობიან ქალბატონო. როდესაც შენ შეიცვალე უცები იმიჯი და გამოხდი რაღაც ესეთი ცოტა casual-ი, ცოტა teenager-ული. და ყველა წარმოეწონა. ხო. ვინ გირჩია რატო? ეს ერთობლივად მოვიფიქრე, ჩემი იდეა იყო. გვინდოდა პატარა შოკის მომგვრელი ექსპერიმენტი ჩაგვეტარებინა, რომ გამოვიდოდი სტუდიაში და ვიწყოდი საღამომშვიდობისა, მაყურებელს ესეთი რეაქცია უნდა ქონოდა და ამ შემთხვევაში ნაბიჯი მევფიქრობ, რომ სწორი იყო, მაგრამ შემდეგ ჩვენმა ტრადიციულმა მაყურებელმა რაღაც შენიშვნების გამო თქმა დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ ყველა შენიშვნას არ ვიზიარებთ ხოლმე, მე ვფიქრობ, რომ ეს დამაფიქრებელი იყო და ალბათ ამიტომაც ყავს დღემდე ამდენი მეყურებელი, რომ მათ რჩევებს და შენიშვნებს ყოველთვის არა, მაგრამ ხანდახან ანუ დაუბრუნდიო იმას. ვითვალისწინე ბოლომდე არ დაუბრუნდი ისეთ მკაცრ აკადემიურ სტილს, მაგრამ ეს ქალური შტრიხები დავაბრუნე. მე ვფიქრობ, რომ თავარია, რომ ალბათ ავთანდილ ცვიტინიძე იქნება ძალიან კვაკოფილი, იმიტომ შენ ყავ დაუბრუნდი. მაშინაც ავთოს ტანსაცმელი მეცო, შემიძლია თამა. არ გავატოფ ამ ექვსი წლის მანძილზე სხვა დიზაინერის ტანსაცმელი მეანცმე, აი ეს თქვა, ის მოკლე შორტიც, ის რაღაცა უცნაური კაბებიც კი ავთოს შექმნილიყო, ერთად მუშაობდით ამ სტილზე. თავარი ეს არ იყო არაესთეტიკური. მაია, ძალიან რთული 6 წელი იყო ეთერში და არამოწურო თემები. კი, რთულია. გასაკეთებთ ამ შემთხვევაში. ვცდილობთ, რომ ხელი გვედოს მაყურებლის მაჯის თემაზე. ეს არ არის რაღაცა ღმაზად ნათქვამი სიტყვები, რომელიც უნდა თქვას ტელეჟურნალისტმა, იმიტომ რომ მაყურებლის გული მოიგოს. ეს არის წმინდა მარკეტინგი. თქვენ სწორად შეადარეთ პროფილის სერიალს. არის ამაში რაღაც ერთგვარი სერიალი სეული. ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი თემა და ძალიან მიყვარს ამ თემაზე მუშაობა, თემა დაკარგულები, რომელიც პროფილის ანილი ნიშაა ქართულ ტელესერიალში. ძალიან რთულად მოსამზადებელი გადაცემა, როცა პირველად გავაკეთეთ, არც მეგონა თუ ამდენი ადამიანი ეძებდა საქართველოში ერთმანეთს. ემოციურად ყველაზე რთულად წასაყვანი გადაცემა და 6 წელია ეს თემა ყოველთვის გვაქვს გადაცემაში. რამდენი წელია რაც გამქრალია? 25 წელი. სად გაქრა თქვენი შვილი? ერთი კვირით ადრე დაკარგვიდა. ასე მითხრა, რომ ვიყავე მოპაროთა სიაში. ყველაზე უცნაური ის არის, რომ ხანდახან ამბობთ ხოლმე, ეხა მე-13-ით გავაკეთეთ. ეს არის ბოლო, მეტი ალბათ აღარ იქნება, გავა თუ არა ეთერში, მე არ წყლება. წერილები სატელეფონო ზარები ჩდებიან ახალი დაკარგულები და უკვე დიდი მასალა გვაქვს იმისთვის, რომ მე-14-ე დაკარგულები შევთავაზოთ. ხშირად საუბრობს ჩვენი კრიტიკოსთა ჯგუფი, რომ ხშირად ყავს ერთი და იგივე ადამიანები სტუმრად. აი, ხო, მინდოდა. ზუსტად მინდოდა ეს ფრაზა მეთქვა, რომ ეხლა მე და უნდა გადაკრიტიკო პატარა საქართველო. ეს უბრალოდ, აი, მეჩვენება, რომ ფავორიტები ყავს, რომელიც აი ძალიან ხშირად სტუმრობენ. დღეს რამაზ მოზაძე ნახე და აი ძალიან მიყვარს ეს ოჯახი, მაგრამ ბევრჯერ მყავს ნანახი და შემიძლია გაჩამოთვალო რამდენიმე ადამიანი. პერიოდში მინდა გითხრათ, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ არა, იმისთვის, რომ პროფილს უყურებთ. და უყურებთან ასე დეტალურად. მეორე არის ის რეიტინგი ვახსენე პროფილში, არასდროს არ მოდის მეორეთ ადამიანი, რომლის მუსლა წამგებიანი იყო წინა შემთხვევისას. საერთოდ ყოველთვის ძალიან დადებით და პოზიტიურ საბეჭდილებას სწორ და ამიტომ მიკვირს, რომ საერთოდ რატო, მე მგონი, რომ ზოგადად პოპულარული ადამიანი ხშირად ხდება ეკრანზე, მაინც ვიღაცის გაღიზიანებას გამოიწვევს. მაგალითად, მე ძალიან კარგად ვიცი ქსოვა. და როცა ვიწყებდი სატელევიზიო კარიერას, შემეძლო დავრჩენილიყავი სახლში და თავი მერჩინა წინდების ქსოვით და არავინ არასდროს ჩემზე არაფერს არ იტყოდა, არც იხუმრებდნენ, არც გამკილავდნენ, არც გამაკრიტიკებდნენ და არც არავინ დამისვამდა შეკითხვას, რა ხდება ჩემს პირად ცხოვრებაში. მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ წინდები კი არ მომეკსოვა, გამხდარიყავი ტელეჟურნალისტი. ძალიან ბევრი ვიშრომე, ძალიან ბევრი რამე მოვითმინე, ძალიან ბევრი რამე დავაკელი საკუთარ თავს, როგორც ქალმა, იმისთვის, რომ დღეს ყოფილიყავი აქ და ყოფილიყავი საინტერესო. მედალს მეორე მხარე აქვს და ჩვენ ვნახეთ დღეს კედლებზე ეს ფოტოები და ნახატები და ძალიან ბევრი საჩუქრები დარწმუნებული ვარ, აი რა რა მოაქვთ ხოლმე თქვენს გულშემატკივრებს და ფანებს. ყველაზე მეტად მიყვარს ალალი და ნამდვილი მაყურებლის მიერ მოტანილი საჩუქრები. ზოგადად, როგორც ქალიც და როგორც ტელეწამყვანიც, ძალიან მწვავედ რეაგირებს საჩუქრებზე და ეს იცის ყველამ, რომ საჩუქრებს არასდროს არ ვღებულობ, არც საყვანისმცემლებისგან, მამაკაც საყვანისმცემლებს გულისხმობ და არც ტელემაყურებლისგან. მაგალითად, დღეს მოგვიტანეს ერთი პარკი კარალიოკი. რიგითმა მაყურებელმა მოგვიტანა. მეორე მაყურებელმა ეთქვა, რომ შეიჭამა, იმიტომ რომ მე არაფერი არ შეხვდა. არა, მელოდებიან მეც და დამიტოვეს ორი ცალი. მეორე მაყურებელმა მოგვიტანა ესე ლამაზად შეხვეული ჩურჩხელები, 10 ცალი ჩურჩხელა. მე ვთვლი, რომ როცა სრულიად უცნობი ადამიანი მოდის შენთან და მისთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და ძვირფასი ნობათი მოაქვს,
ეს ყველაზე ალალი, ყველაზე უშუალო საჩუქარია. თან ამ საჩუქარში არაფერს არ ითხოვს ის სანაცვლოდ. არ ითხოვს, რომ რაღაცა გაუკეთო, რაღაცა პრივილეგიები, არაფერს არ ითხოვს. ის უბრალოდ გეუბნება მადლობას. ასეთ საჩუქრები ძალიან მიყვარს. ხშირად არის, რომ გვიგზავნიან ლექსებს. ერთ-ერთ მოყვარულმა პოემა გამოგვიგზავნა. ჩემს ნახატებს გვიგზავნიან ხოლმე, ყველაფერ ამას ვაგროვებთ. მართლა თვალისჩინივით უფრთხილდებით, პატარა მუზეუმივით გვაქვს სტუმრების ოთახში მოწყობილი და იქ ვაკრავთ კედელზე, როგორც წესი სეზონის ბოლოს, როცა ამ ყველაფერს ვახარისხებთ, მე გამოვფენთ ხოლმე კედლებზე. ესეც ერთგვარი ისტორიაა. ერთ-ერთმა მხატვარმა დახატა ჩემი ფოტოსგან. ეს არის ზალიკოს ულაკაურის ბავშვების დახატულია და ეს გამომიგზავნა ხულოს რაიონის ერთ-ერთი სოფლიდან ერთ-ერთმა მაყურებელმა კაცმა. ოღონდ ახლა აქ კურიოზია, იმიტომ რომ მომწერა რომ ეს ხართ თქვენ გაბატონო მაიაო. უბრალოდ ვენერა მელოსელია გახდილია და მოსკა ვერ გაკადრებდით. ცნობილები ლიზასთან ერთად. აი, როდესაც მოხდა ესე თქვი კონკურენტი ток-შოუების წამყვანების გაცვლა. პირველად ეს გააკეთეს ხვათაშორის ნანუკამ, მაშინ დაგპატიჟათ შენ, მე მგონი ინგა იყო და ეკა, ხო? ინგა გრიგოლია და ეკა იყო ძალიან. და ეხლა სეზონი თქვენ გახსენეთ იმით, რომ დაპატიჟეთ ნანუკა. ანუ ამით შენ გინდოდა ხაზი გაგესვა, რომ ნანუკა არის ჩვენს არღზე. და მანამდე მე უკვე აქ ვარ წლებია, მაგრამ არ მიმაჩნია რომ ისი ток-შოუ არის კონკურენტი ჩვენთვის. თუ ეს იყო უბრალოდ აი თემა რა გავაკეთე, აი მოდი ნანუკა დავაპატიჟოთ. ლიზა, მე მაქვს შეკითხვა. თქვენ გადაცემის სტუმრებს ამის მიხედვით არჩევთ, რომ თემა არა მაქვს, ვინდა პატიჟე, ვინდა პატიჟე, მოდი ამას დავაპატიჟე? ზოგჯერ კი. მე არასდროს არ ვიცი ესეთი შემთხვევა, რომ ვინ და აი ვინ? ეს ყავდა, ის ყავდა. არა, ლიზა, ეს არასდროს არ თქვათ. ეს ნიშნავს, რომ თქვენ მაყურებელს აბუჩად იგდებთ, ნატო მიგდებთ. არა, იმიტომ რომ შეიძლება ზუსტად იმან გაარტყას, რომელიც შენ გეგონა, რომ მაგრამ ჩვენ ის სახში გამართლებაზე მუშაობა არ შეიძლება. ანუ იცოდით, რომ ეს იქნებოდა რეიტინგი. ეს იქნებოდა მოულოდნელი. და ჩემი მაყურებლისთვის ეს იქნებოდა ძალიან უცნაური. ეს იყო იმისგან განსხვავებული შოუ, როგორი შოუც ჩვენ გავითამაშეთ ნანუკასთან, ხო? აი, იქ გაითამაშეთ. არა, გათამაშებას ვეძახი, რა უნდა გაითამაშო, გასათამაშებელიც არაფერი არ არის, ჩვენ არაფერს არ ვამტკიცებთ. დიახ, ჩვენ ვართ კონკურენტები და ჩვენ არ გვაქვს მარტივი ურთიერთობა. ეს არის რთული ურთიერთობა, მაგრამ ეს ურთიერთობაა და რახან ამაზე ამდენი ხანი საუბრობენ, გამოდის რომ მაყურებლისთვისაც ეს საინტერესოა. აქედან გამომდინარე მე ჩავთვალე რომ მოვიდა დრო რომ პროფილში დაგვეხატა ნანუკას პროფილი. და მტკიცება იმისი რომ ჩვენ კონკურენტები არა ვართ, უბრალოდ ღია კარის პროვა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ კონკურენტები, მიუხედავად იმისა რომ ორი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული გადაცემაა. უცნაური დღეა. ძალიან უცნაური დღეა. ირაკლი კოდუამ ჩაალაგა ჩემოდანი და მოვიდა ჩემთან. შენი სიტყვებია რომ მე არ მინდა გავიდე ქუჩაში და შევრცხვე ჩემი მაყურებლის წინაშე. აი, როდის თქვი ეს? რაღაც მითქვია. რამდენი ლიზა, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ასე მომზადებული ჟურნალისტი არ მოსულა ჩემთან და ძალიან დიდი ხანია არ ყოფილა ჩემთვის ასე საინტერესო ინტერვიუს მიცემა. მომენატრა გულახდილად საუბარი და ძალიან დიდი მადლობა. მართლა რა კარგია. და შენ ეს შენი სიტყვებია ცდილებას ვახდენ რომ ვცდილობ რომ ღიად ვუყურო ჩემს მაყურებელს თვალებში და არასოდეს არ შეცხვეს იმ საქმისა, რასაც ვაკეთებ. ხო, ვცდილობ, არ ვიცი რამდენად გამომდის, მაგრამ ვცდილობ. ყოველ შემთხვევაში მინდა რომ ასე იყოს. და ალბათ აი ხლა ამას უკვე ახსნა აქვს, იმ იქიდან გამომდინარე რაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. არა, სკანდალები ზოგადად არა ვარ ასეთი ტიპაჟი, ანუ აი სკოლაში, უნივერსიტეტშიც არ მიყვარდა, როცა ჩემს ცხოვრებას, ჩემს აქციელს, აი ეს ვიწრო წრეც კი განიხილავდა. ზოგადად არ ვარ კონფლიქტური ადამიანი და ჩემთვის ყველაზე მიუღებელ ადამიანთანაც კი მირჩევნია შორი დისტანციური, მაგრამ ადამიანური და ადეკვატური ურთიერთობა მქონდეს, ვიდრე რაღაც კონფლიქტში შევიდე. ცნობილები ლიზასთან ერთად. მაია ასათიანის პირადი ტაბუდადებული თემა. ვიცით რომ გათხოვილი იყო,
მისი მეუღლე ირაკლი მახვილაძე ტელერეჟისორი. ერთ სფეროში მუშაობდნენ, მაგრამ უკვე დიდი ხანია დაცილდნენ ერთმანეთს. ამის მიუხედავად მეგობრობენ და ერთადერთ ქალიშვილს ერთად ზრდიან. Მოდი მაია ასათიანზე როგორც ქალზე ვისაუბროთ. კი ბატონო. ისევ და ისევ შენი სიტყვებია, ციტირება. ბებე, ლიზა, ნიკოლა შენს თაყვანისმცემელთა შენ ემზადები, შენს რესპონდენტთა შესახოდრა ზუსტად ესე მე ემზადები. და ეს არის ძალიან საინტერესო. და დამიჯერე რომ იმ დოზით პროფილს ნამდვილად არ უყურებ, როგორც შთაბეჭდილება დაგჭირა. შენ უბრალოდ ძალიან მომემზადე ახლა როცა ვდიოდი შენთან სტუმრად. Дама комплекса ჩემმა პოპულარობა მო, იმიტომ რომ და ძალიან მინდა რომ უფრო ჩემი ქალური ბედნიერება და ჩემი პირადი წამოვიწიო წინ ვიდრე როგორც ტელეწამყვანი. მესმის შენი რასაც შენ ამბობ, იმიტომ რომ მართლაცა, როდესაც შენ ხარ პოპულარული ქალი, უბრალოდ მამაკაც, ვერ წაიფრიტები, ვერ წაიკეკლუცები, იმიტომ რომ ის ეგრე ვაიმე, მაია, სათიანმა. გაია, ფალი ჩამი პაჭინა. არა, არა, გასაგებს ვერ იყვი, მეტყვი, როგორც ეს თვალს არავის არ უკრავ. ხო, იმიტომ რომ აი ახლა ვიყავი, მოწმე ისე რომ ოპერატორო პეტიჩკა შეგისურთ და აშე მე ხო, თქვენ ხო მამაკაცი ხართ, აი ეგრევე. არა, ცოტა უკარება ვარ და ასეთი ხოლმე ვიყავ. ცოტა ძალიან უკარება ხარ, მაია. ჩემთვის ოპერატორი არის ძმა და არ ვიცი ერთად შეგვიძლია დავიძინო. არა, უცხო მამაკაც რატო არ დავამაგრებინე მიკროფონი? ხო, არ ვიცი, რა ვიცი. თქვენ დავამაგრებინებდით? მე კი, ხოჩა. კი, პოპულარობამ რა თქმა უნდა დამაკომპლექსა, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ მამაკაცისთვის არა მაქვს საუბარი მხოლოდ ქართველ მამაკაცებზე, რთულია პოპულარული ქალის გვერდში დგომა რა ატანა. იმიტომ რომ ეს არის ქალი რომელიც მუდმივად ჩანს. ეს არის ქალი რომლისთვისაც უნდა იბრძოლო, უნდა დიდხანს აკაკონო კარზე, შეიძლება მას ძალიანაც მოწონხარ, მაგრამ უნდა ახვეწმინო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა ზრდასრულ მამაკაცებს, ოღონდ ამას ჩემ შინაგან რაღაცას ვამბობთ, ასეთი გულახდილი არ ყოფილარ არასდროს ალბათ მაწუხებდა და მინდა ამაზე საუბარი. ახლა ზრდასრულ მამაკაცებს თხოვ იმას, რასაც აკეთებდნენ მე რომ 15 წლის ვიყავით 18 წლის ბიჭები და ეს ალბათ შეუძლებელია. თუმცა ასე ახლოს არც რავინ მომიშვია რომ მე რაღაც ვთქვათ, ხო, არც არავინ მომიშვია. აი ეხლა ლიზა ვადაჭკორია, მის რამდენი რჩევა მომცა მაია სათემო მასტერ კლასები ჩამიტარე. ეხლა მე გავაკეთე. აბა, მაია. Facebook-ზე მამაკაცები არ წერენ ხო? წერენ, კი. პასუხობ. არა. რატო? სასაცილო ალის. აი ეხლა მოგიყვები ისტორიას. ერთ-ერთი ჩემი ნაცნობი. ხო. 19 წლის. ხო. სოციალურ ქსელში. ვიღაცის გარიგება არ დამეწყო. არა, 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 ვიღაცას მერიგება და არ შემიძლია. სოციალურ ქსელში გაიცნო მამაკაცი. კარგი, მეც შენ ქართველი. არა, აბსოლუტურად ის ადამიანი არასამთავრობო ორგანიზაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. მსგავსი ხო არის რაღაცა მსგავსი. 19 წლის. გაიცნო ეს მამაკაცი, უბრალოდ შეყვა, უცნობი ადამიანი რაღაცა მიწერეს ერთმანეთს და მერე შეყვნენ. და როდესაც უკვე ცხადში შეხვდნენ, ბოლო-ბოლოს შეხვდნენ ერთმანეთს და გაიცნეს და აი ამ დღეებში უკვე ქორწილია და მიდიან ევროპაში, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ეს ტიპი არის, ნუ არ ვიცი, ცუდად ჟღერს, მაგრამ მილიონერია მართლა და სადღაც კუნძულებზე მიდიან საქორწილო მოგზაურობაში, ანუ ბედი იპოვა სოციალურში. მეც მეგონა რომ ეს არის რაღაცა ზღაპარი. არა, ზოგადად სოციალური ქსელით გაჩაღებული ურთიერთობები ცოტა არ მჯერა. ანუ გამოდის რომ შენ თუ დამოუკიდებელი ხარ, აპრიორი ოჯახი აღარ უნდა გყავდეს, ესე გამოდის, ხო? იცი რა, მე არ უყურებ ამ საკითხს. ეს პრობლემა მხოლოდ მაიასათიანს არა. არა, მე არ თვლი რომ ეს პრობლემა მაქვს. ანუ ეხლა მისვამ იგივე შეკითხვას, რატომ არ ვთხოვდები? მე მომწონს ასე ყოფნა. შეიძლება არ გამოჩნდა ადამიანი, ვისთვისაც მინდოდა რომ ცხოვრება დამეკავშირებინა, თუმცა ხა ძალიან სასაცილოა 36 წლის ასაკში თქვა რომ გათხოვებისთვის მზად არვა. მე გათხოვებაზე ვაფშეთ არ ვისაუბრებ. მაგრამ ანუ აი ის თქვი რომ ჩემს გარშემო ყველა ადამიანი ცდილობს ვიღაცა გამირიგოს და არ მჭირდება ბატონო ეს. ალბათ ეს არის ის რა თავისით უნდა მოვიდეს. და ძალიან ლამას მომხიბლელ, კეთილ განწყობილ. ძალიან დიდი მადლობა. და გულთფილ ადამიანს. მე ამას არა, ასეთი კარგიც არ ვარ ახლა. მეცაც გეთქვი, ხორებაში უკეთესი ხარ ვიდრე ეკრანზე. ეკრანზე შენ ცოტა ხელოვნურია ის შენი, აი ძალიან დაინტერესებს. თუმცა ეს შეიძლება შენი შინაგანია და უბრალოდ ესე ჩანს, რომ მართლა აი ესე როგორ 20 წელი არ გინახავ? როგორ 20 წელი არ გინახავ? Ну, ესე მეჩვენება.
ანუ გაყიდეს თქვენი შვილი. ვინ გაყიდა? ზედმეტად კაცრები ვართ ეს ქართველი ქალები, მე მაინც ესე ვფიქრობ. ხა ბიჭები, არა, არა. ხა, ვარ თუ არა კაცრები? არა, კაცრები არ, არა, ნუ ალბათ ესე გამოვიდა. რა ხდებოდა სკოლაში? რამდენიმე წლის წინ მაშინ გადაცემით სახლებში გადამღები ჯგუფით მაია სახს ვეწვიე. პატარა ნუცა ნამდვილ ვუნდერკინდად მომეჩვენა. ჩამოყალიბებული აზრიანი ბავშვი, რომელმაც კარგად იცის რა უნდა მომავალში. უფროსებს კი უნდა დაუჯერო, მაგრამ ხო შეიძლება ერთხელ მაინც შეცდეს და შენი აზრიც უნდა გქონდეს. როდესაც რამდენიმე წლის წინ, მე მგონი 4 წლის წინ ვიყავი მაიასთან სახლში, მაშინ ის ჯერ კიდევ საბურთალოელი იყო. გავიცანი მისი ვუნდერკინდი შვილი. მე ჩავწერე რომ ვუნდერკინდი. აი ეს მით აღარ არის ხო ვუნდერკინდი რაცო? წიგზე მეტად ხო კომპიუტერი გიყვარს? აი ეს მეყვარსა თუ ხო? მართლა? მართლა ხო ჩემთვის არის ყველაზე ძვირფასი და ყველაზე კარგი, მაგრამ ის დედა არ ვარ საკუთარი შვილი ყველაზე კარგი რომ გონია და შვილის ხებით რომ იწფებს და აღამებს, იმიტომ რომ ვთვლი რომ ზედმეტიკებაც ვნებს აღზრდას. ამიტომ ხო არა გონება მახვილი, ნაკითხი, კომუნიკაბელური ბავშვი დავხდა და აი ახლოვანებული ვიყავი და ეს კარგი დღეს არაფერი კითხე. აუცილებლად ამ ნაცვლად ჩამდვამ, სადაც პატარა ნუცა ყო. აი ძალიან გამახარე. თუ გავარე ხა დედას ისე ხასიათებს, რომ არ აი ისე არ მომწონს როგორც დედა ჟურნალისტობა. ადრე მინდოდა ჟურნალისტობა და მომწონს ძალიან, მაგრამ ისე რომ თქვა რომ ისა არა. ძალიან. ეხლა როგორი გოგო 14 წლის 15 ის არის, უკვე თინეიჯერია, ძალიან ისე სერიოზული ადამიანია, ჩემი ერთ-ერთი ისეთი გულითადი მეგობარია. ჩვენ დედაშვილური ურთიერთობა გვაქვს, ზოგადად არ მომწონს რაღაცის თავში წამარტყმით ურთიერთობა როცა აქვს ხოლმე დედაშვილს. თუმცა არა გვაქვს ურთიერთობაში ბარიერები. და არ ვიცი, ჩემი მთავარი საქმე ჩემი შვილის აღზრდა და მის გვერდში ყოფნა. ეს არის პასუხი კითხვაზე, რატომ არ დავდივარ ხშირად ამა თუ იმ ივენტზე. იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ის დრო რომელიც მიაქვს ჩემს სამსახურს ძალიან დიდი დანაკლისია ჩემი შვილისთვის, ამიტომ როცა საქმეზე მიდგება ხოლმე გავერთო თუ სახლში წავიდე, ასე დრო შეიძლება ძალიანაც მინდა ხოლმე გასართობად წასვლა, მაგრამ არ ჩემს სახლის სასარგებლოდ ვაკეთებ ხოლმე, არ მინდა გამოჩნდეს უი რა კარგი როგორი კეთილშობილი და ისეთი თავგადადებული დედა ვარ, მაგრამ ეს თავისით ხდება. მაშინ თუ არ ცდები ნუცას ჟურნალისტობა უნდა და რაღაც უნდა ჟურნალისტობა. ნუცა ზოგადად ტელებავშია, ეს სამყარო მისთვის არის ჩვეული სამყარო. და პროფესია ჟურნალისტი იცის არა გარეთან, არამედ შიგნიდან იცის ყველა მისი მინუსი და პლუსი. ჯერჯერობით არ აქვს ბოლომდე გადაწყვეტილი ვინ იქნება. თუმცა მე მაქსიმალურად ვეცდები, რომ ყველაფერი მივცეს აი მისოთ, რომ ცხოვრებაში წარმატებას მიაღწიოს. თუმცა მას სახელი მაია ასათიანი არასდროს არც ხელ შეუშლის და არც დაეხმარება. მე ის დედა არ ვარ, სადღაც რო რეკავს და ჩემი შვილია და მიიღეთ და პროტექცია გაუწიო. არა. ნუცას უყარს საჭმლის გაკეთება და იმედია დედა რო დაბერდება. ნუცა მოუვლის დედა. ფათაშორის მაშინ პატარა იყო, მაგრამ ისე ქფარველობდა, თითქოს ის იყო დედა და შენ ესაც ესე ხარ? არა, ვერ ვიტყვი, უბრალოდ კიდე ერთხელ ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ მა არ იგრძნოს, რომ ცხოვრებაში დედა წყვეტს ყველაფერს, რომ მის ნაცვლად ყველა გადაწყვეტილება დედამ უნდა მიიღოს და თვითონ არაფერი არ უნდა გააკეთოს. ჩვენ გვაქვს ესეთი თანაფარდობითი, ტოლძალოვანი მეგობრული ურთიერთობა, მეგობრული ურთიერთობა გვაქვს, მაგრამ ჩვენ დედაშვილი ვართ, მე დედა ვარ და ის შვილია, ის არასდროს არ მეძახის სახელით. აი ხო დავიჭირეთ ჩემი თავი იმ აზრზე, რომ მაია ერთ-ერთი იმ ალბათ ძალიან მცირე რაოდენობის სელებრიტების არ მიყვარს სიტყვა სელებრიტი. ცნობადი ადამიანების. ხო, აი ეგეც არის. ის შედიხარ რომელიც არ ყავს ამოჩემებული ყვითელ პრესას, იმიტომ რომ ყველაზე ყველაფერს წერენ და იცი რა, ძალიან დახურული ცხოვრება მაქვს, რა უნდა დაწერონ? ჩემი ცხოვრება არის სახლი და სამსახური და ვიწრო მეგობრების წრეში ყოფნა იმ ადამიანებთან, ვისთვისაც მე არ ვარ მაია ასათიანი, ჩემთვის ბევრად უფრო კომფორტულია ყოფნა. რა ხდება მაიას ცხოვრებაში? ახლობლების ვიწრო წრის გარდა არავინ იცის. იგი ძალიან უფრთხილდება ინტიმურ ცხოვრებას, ოღონდ თავისას და არა სხვისას. გადაცემაში კი პირიქით, სხვისი პირადის დეტალები ძალზე აინტერესებს. ეს ხო პროფილია, მხოლოდ პირადი ისტორიები. რატო? რატო? მაია 2013 წლის დასაწყისში თქვი, რომ ბეწვის ხიდზე დავდივარ. და არ ვიცი გადავალ თუ არა მეორე ნაპირზე. სასაცილო რა არის, იცით რომ ყოველ წელს ამას ვამბობ, იმიტომ რომ ყოველ წელს მეჩვენება. აი ეს მინდოდა. რას ისე პროფესია მუდმივი ბეწვის ხედია. ერთი პატარა შეცდომა
და ჩაიჭეხები. ძალიან ბევრ ჩვენ კოლეგას დამართია ეს ერთი ზედმეტი სიტყვა. ერთი გადამეტებული საქციელი, ერთი არასწორი ნაბიჯი, შეიძლება დარჩე პროფესიაში, მაგრამ არ იყო ის რაც ხარ. ამიტომ გამომდინარე იგიდა, რომ ყოველ წელს ვამბობ, რომ ბეწვის ხიდზე დავდივარ, ეს მე მგონი ერთი დაუსრულებელი ბეწვის ხიდია, რომელიც ალბათ მაშინ დამთავრდება და მაშინ გავალ მეორე ნაპირზე, როცა პროფესიიდან წავალ. ტონუსში ხარ, ტონუსში უნდა იყო, ხო? თორე რას ავიკვიოთ ეს ბეწვის ხიდი? არ ვიცი ნამდვილად. ხო, არ ვიცი. ახსენე დღესაც და ეს არ მახსოვდა, იმიტომ რომ ეხაც მინდოდა ამის თქვა და მივხვდი რომ მე უკვენათქვა. აი ზოგჯერ გვაქვს ჩვენ რაღაც ამოჩემებული ფრაზები, რაც ან შემდეგ ცნობიერი განცდა, ეხლა მაგალითად ყველაზე წარმატებული სეზონი გვაქვს ჩემი აზრით და ყველაზე აზარტული, მადლობა მინდა უთხრა ტელეკომპანია იმეც გადაწყვეტილებისთვის, რომ ცეკვავენ ვარსკვლავების სწორედ გადაწყვიტოს, რომ ხუთშაბათ დღეს გასულიყო ეთერში, იმიტომ რომ რატომღაც მიმაჩნია, რომ ასეთი დიდი აზარტით არასდროს არც ერთ სეზონზე არ გვიმუშავია. არა, ისინი ამბობენ ჩვენ გვაქვს უფრო მაღალი რეიტინგი, თქვენ ამბობთ თქვენ და სად არის იმ და ილაპარაკო. ძალიან დიდი მადლობა მაია. დარჩით კი. საუბრისთვის და თქვენთან ყოფნა. 6 წელი 12 სეზონი ეთერში. ეს საკმაოდ დიდი პერიოდია ტელეგადაცემისთვის, თანაც როცა გარშემო ახალი კონკურენტები ჩნდებიან. ამიტომ ბრძოლა მაყურებლის ყურადღებისათვის გრძელდება და სანამ საეთერო ბადეში პროფილი იქნება, მაია ასათიანი პირველობას არავის დაუთმობს. ცნობილები ლიზასთან ერთად. გაჩუმდე კოლექტივი. ინტერვიუსა წერთ. ეხლა იგივე ვიღოთ პირიქით. 1 2 3. აბა, გაჩუმდით ეხლა. შეიძლება რაღაცა ისეთი რაღაცა მოგიყვეს, რაღაცა დაგივარდა. გადააგდეს. არა, რაღაცა ის არის, ხო. პარკი. წიწამით რა. ნიკ. ისმის და გაჩუმდით გეხოცები, ანი ჩურჩულით. რატო გაქვს ყურში და მე? თო არა, არა, აბა ისმის არ გაწუხებს? სანამი არა. ცნობილები ლიზასთან ერთად.